ანადგურებ საკუთარ თავს და ამას სიყვარულს ეძახი. ამას ლოიალურობას ეძახი. ამას კარგ ადამიანად ყოფნას ეძახი. მაგრამ რეალობის ცივ შუქზე ეს არც ერთი მათგანი არ არის. ეს არის მორალურ საბანში გახვეული თვითსაბოტაჟი. ადამიანის ბუნების შესახებ არსებობს ერთი დამატერორებელი სიმართლე, რომლის აღიარებისაც უმეტესობას ეშინია. სიმართლე, რომელსაც ნიკოლო მაკიაველი, ბნელი სტრატეგიის ოსტატი, 500 წლის წინ ეუბნებოდა პრინცებსა და მმართველებს. ეს არის გაკვეთილი, რომლის დამარხვასაც ცივილიზებული საზოგადოება გამუდმებით ცდილობს. გაკვეთილი კი ასეთია: ყველას გადარჩენა შეუძლებელია და რაც მთავარია, ყველას არ სურს გადარჩენა. ამ სამყაროში არიან ადამიანები, რომლებიც დასახმარებელ ხელს კი არ ეძებენ, არამედ ღუზას. და თუ შენ მათ ხელს გაუთვდი, ისინი წყლიდან არ ამოვლენ. ისინი შენ ჩაგითრევენ წყალში. ისინი შენ სხეულს ტივად გამოიყენებენ, რათა თავი წყლის ზედაპირზე შეინარჩუნონ, სანამ შენ ნელ-ნელა იხჩობი მათი ქაოსის სიღრმეში. შენ იცი ვისთაც ვსაუბრობ. შეხვედრი ხარ მათ. შესაძლოა სწორედ ეხლა იცლები სისხლისგან ერთ-ერთი მათგანის გამო. მეგობარი, რომელიც მუდმივად კრიზისშია. პარტნიორი, რომელიც სულს გწოვს, მაგრამ შენგან მოთმინებას ითხოვს. ნათესავი, რომელიც იღებს შენს ფულს, შენს ენერგიას, შენს სიმშვიდეს და სანაცვლოდ წყენით ან ზურგს უკან ჭორაობით გიხდის. ცდილობ მათ გამოსწორებას. ცდილობ მათ განკურნებას. გგონია, რომ თუ საკმარისად გეყვარება, თუ საკმარისად გაიღებ მსხვერპლს, ისინი შეიცვლებიან. მაგრამ მაკიაველი ცივი თვალებით შემოგხედავდა და სასტიკ სიმართლეს გეტყოდა. კაცი, რომელიც ცდილობს ყოველთვის კარგი იყოს, აუცილებლად დაიღუპება იმ მრავალთა შორის, ვინც კარგები არ არიან. თანაგზნობა საზღვრების გარეშე საცნოება არ არის, ეს სისუსტეა. ეს არის ფატალური ხარვეზი, რომელსაც მტაცებლები, პარაზიტები და ნებაყოფლობითი იგნორანტები შენს გამოსაყენებლად გამოიყენებენ მანამ, სანამ ნაჯუჯად არ იქცევი. დღეს ჩვენ ფსიქოლოგიურ ქირურგიას ჩავატარებთ შენს სინდისზე. ჩვენ ამოვჯვრით ბრმა სიკეთის დამპალ ქსოვილს. განვიხილავთ 6 ტიპის ადამიანს, რომელიც არასოდეს, არანაირ გარემოებაში არ უნდა სცადო, რომ გადაარჩინო. ეს არ არის სისასტიკე. ეს არის გადარჩენა. ეს არის შენი ძალაუფლების შენარჩუნება, რითაც გამოიყენო ის მათთვის, ვინც ამას მართლა იმსახურებს. თუ დაიღალე იმ ადამიანად ყოფნით, ვინც გასცემს ყველაფერს და ტკივილის მეც არაფერს იღებს, მომისმინე ყურადღებით. ეს შეიძლება შენი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი გაკვეთილი იყოს. მაგრამ გაფრთხილებ. როგორც კი ადამიანის ბუნებას ამ ლინზიდან დაინახავ, ვეღარასოდეს დაუბრუნდები იგნორანტობის კომფორტულ ტყუილს. სანამ ამ 6 საშიში არქეტიპის სახეებს გავშიფრავთ, უნდა გაიგო მხსნელის მახის მექანიკა. რატომ აკეთებ ამას? რატომ გარბიხარ ცეცხლმოკიდებულ შენობაში, როცა შიგნით მყოფმა თავად აანთო ასანთი? იმიტომ რომ შენ დაგაპროგრამეს გჯეროდეს. შენი ღირებულება შენს გამოსადეგობაზეა მიბმული. გჯერა რომ სიკეთე იზომება იმით, თუ რამდენ ტკივილს აიტან სხვებისთვის. გგონია რომ არას თქმა ღალატის აქტია. მაკიაველი ამას სტრატეგიულ თვითმკვლელობად თვლიდა. მის სამყაროში და იმ რეალურ სამყაროში, რომელშიც დღეს ცხოვრობთ, ენერგია ამოწურვადი რესურსია, ძალაუფლება ამოწურვადია, დრო ამოწურვადია. როცა შენს რესურსებს შავ ხვრელში ასხამ, შენ უბრალოდ კი არ კარგავ მათ, არამედ აქტიურად აფინანსებ საკუთარი მომავლის განადგურებას. წარმოიდგინე გემი. მას აქვს შეზღუდული სივრცე, შეზღუდული მარაგი. თუ ბორტზე ყველას აიყვან, ავადმყოფებს, შეშლილებს, დივერსანტებს, გემი ნავსაყუდელად კი არ იქცევა, ის ჩაიძირება და ყველა მოკვდება. უდანაშაულოებიც და შენც. გემი რომ გადაარჩინო, დაუნდობელი უნდა იყო იმაში, თუ ვის აძლევ გემბანზე ამოსვლის უფლებას. ეს არის თერაპიული სიბნელის კონცეფცია. ეს არის გაგება იმისა, რომ ზოგჯერ ყველაზე მოსიყვარულე რამ რაც შეგიძლია გააკეთო, არის მისცე ადამიანს უფლება დაეცეს ფსკერზე. რადგან ფსკერი ერთადერთი ადგილია, სადაც ილუზია იმსხვრევა, სადაც ისინი იძულებულნი არიან ან ფეხზე დადგნენ, ან ძირს დარჩნენ. როცა მათ იხსნი, შენ მათ გაკვეთილს პარავ. არ ღვევ მიზეზ შედეგობრიობის ბუნებრივ კანონს. მაშ ვინ არიან ისინი? ვინ არიან ისინი, ვინც უნდა ჩამოიჭრა? სანამ პირველ ტიპზე გადავალთ, ერთი რამ უნდა გაიგო. მე არ მალავ ფსიქოლოგიურ იარაღებს ფასიანი კედლების მიღმა, მაგრამ ძალაუფლება გაცვლას ეფუძნება. მუდმივად უფასოს ძიება პასიური პაიკის მენტალიტეტია. თუ გინდა იყო ელიტური ალიანსის ნაწილი და საკუთარი ნებით დაუჭირო მხარი იმას, რაც გაძლიერებს, პატრიონის ლინკი აღწერაშია. ახლა კი ვაგრძელებთ. ტიპი პირველი. ქაოსის არქიტექტორი. პირველი ტიპი არის ადამიანი, რომელსაც მუდმივად შავი ღრუბელი დასდევს. მაკიაველი გვაფრთხილებდა უირბლოებთან ურთიერთობაზე არა ცრუ წმენის, არამედ დაგვირვების გამო. მან შენიშნა, რომ ზოგიერთი ადამიანი ბედის წერის მსხვერპლი არ არის. ისინი საკუთარი განადგურების არქიტექტორები არიან. შენ იცნობ ამ ადამიანს. ყოველ ჯერზე როცა ელაპარაკები, ახალი ტრაგედიაა. სამსახური დაკარგა. ონლაინ კაზინოში ფული წააგო. პარტნიორმა უღალატა. ბინის ქირას ვერ იხდის. თავიდან შენ გული შეგდგივა მათზე. ფიქრობ, ღმერთო, როგორ შეიძლება ერთმა ადამიანმა ამდენი იტანჯოს? შენ ერევი, ასესხებ ფულს, აძლევ რჩევას, აკავშირებ შესაძლებლობებთან. და ერთი კვირა, შეიძლება ერთი თვეც, თითქოს ყველაფერი მშვიდადაა. მაგრამ მერე ქაოსი ბრუნდება. სამსახური, რომელიც უშოვე, დაკარგა, იმიტომ რომ უფროსი ვერ იტანდა და გამოაგდო. ფული, რომელიც ასესხე, გაქრა. ახალმა, ვითომ გადაუდებელმა შემთხვევამ შთამდგა. კარგად მომისმინე. ცუდი იღბალი გადამდებია. ეს მაგია არ არის. ეს ფსიქოლოგიაა. ქრონიკულად უიღბლოები არიან ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ განსჯის უნარი, დისციპლინა და თვითშემეცნება. ისინი იღებენ იმპულსურ გადაწყვეტილებებს, აიგნორებენ წითელ ხაზებს, ჩხუბობენ ყველასთან. მაგრამ აი სად არის მახე? ისინი არასდროს იღებენ პასუხისმგებლობას. დამნაშავე ყოველთვის სამყაროა, მთავრობაა, ცუდი ხალხია. თუ ქაოსის არქიტექტორის გადარჩენას ცდილობ, შენ მათ ქაოსს შენ ცხოვრებაში იწვევ. მინახავს ბრწყინვალე ადამიანები, რომლებმაც დაკარგეს რეპუტაცია, დანაზოგი და საღი აზრი მხოლოდ იმიტომ, რომ ცდილობდნენ დაესტაბილურებინათ ადამიანი, რომელიც არასტაბილურობაზეა დამოკიდებული. შენ ვერ გადააკეთებ ადამიანს, რომელსაც საკუთარი დაღუპვის დრამა უყვარს. შეწყვიტე მათი ქოლ გაიღო, დაიხიე უკან, დაე იწვიმოს მათზე, დაე დასველდნენ, დაე შესცივდეთ, რადგან მხოლოდ სიცივე მიახვედრებთ, რომ საკუთარი თავშესაფარი უნდა ააშენონ. ტიპი 2. უძირო ორმო. მეორე ტიპი ალბათ ყველაზე მტკივნეულია. ეს არის ადამიანი, რომელიც ითხოვს შენს დახმარებას, მოიხმარს მას და შემდეგ შენზე ბრაზდება ამის გამო. მაკიაველი ბევრს წერდა მადლიერების ცვალებად ბუნებაზე. უმადური ადამიანი იტანჯება ეგოიზმის ღრმა, აუთვისებიანი ჭრილობით. ის შენს სიკეთეს საჩუქრად კი არ აღიქვამს, არამედ ვალად, რომელიც შენ მას ადებ. დააგვირდი პატერნს. პირველად რომ ეხმარები, მადლიერებით იღვრება. მადლობა, გადამარჩინე, არ ვიცი უშენოდ რა მეშველებოდა. შენ თავს კარგად, გამოსადეგად გრძნობ, ანკესი ჩაგდებულია. მეორედ ისინი უფრო თამამად ითხოვენ. ეხმარები ისევ. მადლობას გეუბნებიან, მაგრამ უფრო მოკლედ. მესამედ კი აღარ ითხოვენ, ისინი მოელიან. და თუ დააგვიანებ, თუ შეყოხმანდები, ღიზიანდებიან. ისვრიან პასიურ-აგრესიულ ფრაზებს. მე მეგონა ძმობაში ასე იყო, ან არ მეგონა თუ დამაყვედრიდი. ეს არის უძირო ორმო. რასაც არ უნდა აძლევდე, არასოდეს იქნება საკმარისი მათ შიგნით არსებული სიცარიელის ამოსავსებად. რადგან ეს სიცარიელე რესურსების ნაკლებობა კი არა, ხასიათის ნაკლებობაა. როცა ასეთ ადამიანს ეხმარები, საშიშ დინამიკას ქმნი. ადამიანებს კი თავისი ბნელი ბუნებით სულთ ისინი, ვისეც დამოკიდებულნი არიან. დამოკიდებულება წარმოშობს სიძულვილს. მათ სულ ხარ, რადგან შენი სიძლიერე მათ სისუსტეს ახსენებთ. ამიტომ იღებენ შენს ფულს, შენს დროს და ჩუმად ლესავენ დანას, რომ ზლუქში ჩაგატყან. შეგიმჩნევია, რომ ადამიანები, ვისაც ყველაზე მეტად დაეხმარე, ხშირად შენზე ყველაზე ცუდს ამბობენ ზურგს უკან. თუ პატარა თხოვნაზე არას ეუბნები და ისინი რეაგირებენ ბრაზით, დანაშაულის გზნობის ჩანერგვით ან სიცივით, გაიქეცი. ნუ იული, გაიქეცი. ნუ დაუქრი მარგალიტებს ღორებს. ისინი გათელავენ მათ და მერე შენც ნაკუწებად გაქცევენ. ტიპი 3. მომღიმარი დივერსანტი, ანუ The Smiling Saboteur. ეხლა უფრო ბნელ ტერიტორიაზე ჩავდივართ. მომღიმარი დივერსანტი ხშირად შენთან ყველაზე ახლოს მყოფი ადამიანია. ის მეგობარი, რომელიც თავიდანვე შენთან იყო, კოლეგა, რომელმაც შენთან ერთად დაიწყო, მაგრამ მერე შენ გაიზარდე, შენ მიაღწიე წარმატებას. ისინი კი იგივე ადგილას დარჩნენ. მათ ეს არ შეუძლიათ აიტანონ, მაგრამ ჭკვიანები არიან. ღიად თავს არ გესხმიან. ღია მტერი მარტივია, მისი ხმალი ჩანს. მომღიმარი დივერსანტი ხმალს ღიმილის უკან მალავს. მას სურს გადაგარჩინოს. გადაგარჩინოს ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, საკუთარი ამბიციებისგან. მოусმინე როგორ გელაპარაკებიან, როცა კარგ ამბავს უზიარებ. დამაწინაურეს. მართლა? მაგარია, მაგრამ ეგ სამსახური ხომ გსტრესავს. ჯანმრთელობა უფრო მთავარია, უბრალოდ ნერვიულობ შენზე. ან ეუბნები, ვიღაც მაგარი ადამიანი გავიცანი. კარგია, მაგრამ ფრთხილად იყავი. მალე გიჩნდება იმედები. არ მინდა ისევ გული გეტკინოს. გესმის? ეს არის ფარული შღამი. ყალბი წუხილი. ისინი თავიანთ შულს დაცვის ენით ფუთავენ. ცდილობენ შენს გონებაში ეჭვის მაცვლები დათესონ, რომ თავდაჯერებულობა დაგიგდონ და ისევ მათ დონეზე დაეცე. შური სულის განუკურნებელი დაავადებაა. ის ჭამს იმ ჭურჭელს, რომელშიც ასხია. მათთან გამკლავების ერთადერთი გზა დამალვის კანონია. დამალე შენი გამარჯვებები, დამალე შენი გეგმები. იყავი უინტერესო, მოსაწყენი და ტანჯული. აჭამე მათ ის უბედურება, რომელიც ასე შიათ და შეინახე შენი გამარჯვებები მათთვის, ვისაც მართლა უხარია. ტიპი 4. პროფესიონალი მსხვერპლი. ჩვენ ახლა მივადექით ადამიანის ფსიქოლოგიის ყველაზე მატყუარ ქმნილებას. ეს ტიპი არ მოდის შენთან დანით, ის არ მოდის ქედმაღლობით. ის შენთან მუხლებზე დამხობილი მოდის. მაკიაველი მიცოდა, რომ ძალაუფლება ორი ფორმით მოდის: შიში და სიმპათია. ტირანი შიშს რენებს, სუსტი კი სიმპათიას. სიმპათია არის ნარკოტიკი, რომელიც გვერდს უვლის შენს ლოგიკურ ტვინს და პირდაპირ ემოციურ ცენტრში გეჯახება. არსებობენ გარემოებების მსხვერპლი და არსებობენ პროფესიონალი მსხვერპლები. ნამდვილ მსხვერპლს სურს გაექცეს ტკივილს. პროფესიონალ მსხვერპლს სურს თავისი ტკივილის კულტივირება. ის ტრავმას ეკლის გვირგვინივით ატარებს და ითხოვს, რომ თაყვანისცე მის ტანჯვას. ის იარაღად აქცევს თავის სისუსტეს. ქვეყანა დანგრეულია, მე რა უნდა ვქნა? არ შემიძლია, დეპრესია მაქვს. ეს შემდგენ, როცა პასუხისგებლობის აღებას მთხოვ. თუ მათ გადარჩენას ცდილობ, შედიხარ თამაშში, რომელსაც ვერ მოიგებ. მათ რომ უშველო, მათი იდენტობა უნდა წაართო. თუ გამოჯამთელდებიან, კარგავენ გამართლებას. ამიტომ ისინი შეებრძოლებიან შენს გადაწყვეტილებებს. სთავაზობ კიბეს, გეუბნებიან, რომ კლავები აქვთ დაღლილი. სთავაზობ თოქს, გეუბნებიან, რომ ხელებს უწევთ. ყოველი გადარჩენით, შენ ასწავლი მათ, რომ დასახმარებლად ყოფნა ვალუტაა. შენ მათ უხდი იმაში, რომ ავად დარჩნენ. და აი ყველაზე ბნელი ნაწილი. იმ წამს, როცა ჩერდები და ეუბნები, მეტი აღარ შემიძლია შენი ტარება. კრავი მგლად იქცევა. ისინი სამყაროს მოუყვებიან, რომ შენ ისინი მიატოვე. პროფესიონალი მსხვერპლის მიმართ თანაგზნობა სიყვარული არ არის. ეს მაზოხიზმია. შენ უნდა მისცე მათ უფლება დაეცნენ. თუ ეს სიტყვები გაფხიზლებს, დროა მიიღო გადაწყვეტილება. პასიური მაყურებლის როლი სისუსტეა. იყო მხარდამჭერი და ალიანსის წევრი, ძალა. თუ მზად ხარ ფიორის უკან დადგე, პატრიონზე შენი ნაბიჯი შენივე გონების ინვესტიცია. ვაგრძელებთ. ტიპი 5. ამპარტავანი სულელი, ანუ the arrogant fool. ეს არის სიბრძნის მტერი, ზრდის მტერი და შენი საღი აზრის მტერი. ეს არ არის უბრალოდ ადამიანი, რომელსაც ინტელექტი აკლია. უცოდინრობის განკურნება ცოდნით შეიძლება. ეს არის ადამიანი, რომელიც უარს ამბობს იცოდეს. ქართულ რეალობაში ესაა სუფრის ფილოსოფოსი, რომელმაც ყველაფერი ყველაზე მაგრად იცის, მაგრამ საკუთარი ცხოვრება დანგრეული აქვს. ის ირჩევს არასწორ პარტნიორებს, ებმება ფინანსურ აფიორებში, იწყებს ჩხუბს, რომელსაც ვერ ამთავრებს. შენ ხედავ კლდეს, რომლისკენაც მიდის. ეუბნები, გაჩერდი, შეხედე ფაქტებს, გადავარდები. და რას აკეთებს ის? მადლობას გეუბნება? არა, იცინის, გეკამათება, გეუბნება, რომ შენ არ გესმის. შეტყვიტე მასწავლებლობა მათთვის, ვისაც მოსწავლეობა არ სურს. ეს შენი მხრიდან ამპარტავნებაა, როცა გონია, რომ სიბრძნეს დახშულ გონებაში ძალით შეტენი. მაკიაველი უფრო ცივ მიდგომას გვთავაზობს. ეს არის სიჩუმე. რეალობა სასტიკი მასწავლებელია. ის არ კამათობს. მას უბრალოდ მოაქვს შედეგები. როცა ამპარტავანის სულელი საუბრობს, ნუ შეუსწორებ. უბრალოდ დაუქნიე თავი, უთხარი, საინტერესოა და გადი უკან. უყურე კატასტროფას უსაფრთხო დისტანციიდან. ტიპი 6. მორიელი, ანუ the scorpion. და ბოლოს, ტიპი, რომელიც ყველაზე ლოიალურ ადამიანებს უტეხს გულს, ისტორიის განმეორებელი, იგივე მორიელი. არსებობს ძველი იგავი. მორიელი სთხოვს ბაყაყს მდინარეზე გადაყვანას. ბაყაყი ეუბნება: არა, შენ მიკბენ და მოუკვდები. მორიელი პასუხობს: რატო უნდა ვქნა ეგ? მაშინ ხომ ორივე დავიხჯობით. ბაყაყი თანხმდება. შუა გზაში მორიელი კბენს მას. როცა ორივე იძირება, ბაყაყი კითხულობს: რატომ? მორიელი პასუხობს: ეს ჩემი ბუნებაა. არიან ადამიანები, ვისი ბუნებაც ღალატია. ეს არის ადამიანი, რომელსაც 1000ჯერ აპატიე. გატყუებენ, პატიობ. ღალატობენ, პატიობ. რატო? იმიტომ რომ ტირიან, იმიტომ რომ გპირდებიან. გეფიცები, ბოლო ჯერ მოხდა, შევიცვლები და შენც გინდა დაუჯერო. მაგრამ ქცევა პატერნია, ხასიათი პატერნია. მომავალი ქცევის საუკეთესო პროგნოზი წარსული ქცევაა. როცა მორიელს თავისი ნაგბენი შედეგებისგან იხსნი, შენ მას განვითარებაში კი არ ეხმარები. შენ ასწავლი, რომ შეუძლია გიკბინოს და მაინც გადარჩეს. შენ მას შენს ტკენას ასწავლი. ამიტომ უნდა შეასრულო ყველაზე რთული აქტი, ამპუტაცია. ვერ იმეგობრებ უბრალოდ შორიდან, სრულად უნდა მოკვეთო. გეტკინება. მოგეჩვენება, რომ საკუთარ მკლავს იჭრი, მაგრამ ეგ მკლავი კანგრენიანია. თუ დაიტოვებ, შხამი გულამდე მიაღწევს და შენ მოკვდები. მორიელის გადარჩენა შეუძლებელია, მისი მხოლოდ არიდება შეიძლება. დასკვნა. ეხლა ხედავ მათ. განადგურების 6 სახეს. ხედავ მათ შენი ტელეფონის კონტაქტებში. ხედავ მათ სადილზე მაგიდასთან და ეხლა გრძნობ სიმძიმეს, რადგან ხვდები, რომ ამ გზის გასავლელად უნდა მიიღო გადაწყვეტილებები, რომლებიც სუსტების თვალში ცუდ ადამიანად გაქცევს. გიწოდებენ ეგოისტს, გიწოდებენ მაკიაველისტს. ძალიან კარგი, ატარე ეგ ტიტულები ჯავშანივით. რადგან რასაც ისინი ეგოიზმს ეძახიან, ბრძენები თვითგადარჩენას უწოდებენ. რასაც ისინი სიცივეს ეძახიან, ბრძენები სიცხადეს უწოდებენ. შენ უნდა გადახვიდე მხსნელიდან სუვერენამდე. მხსნელი წვავს საკუთარ თავს, რომ სხვებს გაუთბოს ხელი, სანამ ფერფლად არ იქცევა. სუვერენი აშენებს შუქურას, ის ანათებს, მაგრამ არ ხდება ტალღებში. ვისაც გადარჩენა უნდა, ის სინათლისკენ გაცურავს. ვისაც დახჭობა უნდა, ის სიბნელეში დაიხჭობა. მაგრამ შუქურა დგას. როცა წვეთ გადაუჩენელის გადარჩენას, იბრუნებ შენს ენერგიას, იბრუნებ დროს. შფოთვა ქრება, ფინანსები უნჯობესდება და ამ სიმშვიდეში პოულობ ძალას და ეხმარო იმ მცირედ, ვინც ამას რეალურად იმსახურებს. თუ ეს სიტყვები შენამდე მოვიდა, შენ არ ხარ ისეთი, როგორიც სხვები. გამოიწერე ფიორი და თუ გსურს გაამყარო შენი ადგილი ამ ალიანსში და მხარი დაუჭირო იმას, რაც გაძლიერებს, გადადი აღწერაში და შემოგვიერთდი Patreon-ზე. შეგვხვდებით ჩრდილში.